გულისხმობთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. 14 დეკემბერს თბილისში ბიზნეს კონფერენცია ირანელ ინვესტორთა გამოწვევების საქართველოში უნდა გამართულიყო, რომელზეც როგორც ღონისძიების სახელიდანაც ჩანს იმსჯელებდნენ ირანელ ინვესტორთა გამოწვევებსა და ბოლო პერიოდში გახშირებულ პრობლემებზე საქართველოში, მაგრამ ასევე კონფერენციის მიზანი ქართველ და ირანელ ინვესტორებს შორის კონტაქტების დამყარება და სამომავლოდ ერთობლივი საინვესტიციო პროექტების განხორციელება იყო. ღონისძიებაზე ირანის და საქართველოს ხელისუფლების წევრებიც იყვნენ მოწვეული, მათ შორის ირანის ელჩი ჩვენს ქვეყანაში სეიდ ჯავად ყავამ შაჰიდი. თუმცა გუშინ ცნობილი გახდა, რომ კონფერენცია არ თუ ვერ ჩატარდებოდა. სულ რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოში ირანელ ინვესტორთა კავშირის პრეზიდენტი მოჰამად ხალეკი. თუმცა მანამდე ჩაშლის მიზეზებზე ჩვენ ჟურნალისტ თელარა გელანტიას ვკითხავთ, რომელიც სხვათა შორის ამ კონფერენციაზე მოდერატორი უნდა ყოფილიყო. თელარა, გამარჯობა და გისმენთ. დიახ, ელენე მოჰამად ხალეკი საქართველოში ირანელ ინვესტორთა კავშირის პრეზიდენტი, რომელიც რამდენიმე წუთში ანალიტიკის სტუმარი იქნება, უფრო ვრცლად ისაუბრებს ალბათ მიზეზებზე, მაგრამ რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, კონფერენციის გადადების მიზეზი ბოლო პერიოდში ირანის მოქალაქეებისთვის საქართველოში შემოსვლაზე უარის გახშირებული ფაქტები გახდა. მათ შორის 11 დეკემბერს, ანუ კონფერენციამდე 3 დღით ადრე საზღვრიდან გააბრუნეს 2 ირანელი ბიზნესმენი, რომელიც სპეციალურად ამ კონფერენციისთვის ჩამოდიოდა თბილისში. ჩემი ინფორმაციით, იმ დღეს რეალურად ირანის 10-მდე მოქალაქე არ შემოუშვეს საქართველოში. 11-ში ირანელი მოქალაქეების არ შემოშვების ფაქტი ნედგაზეთს შინაგან საქმეთა სამინისტროშიც დაუდასტურეს, მაგრამ უწყებაში ირწმუნებიან, რომ ესაზღვრები მხოლოდ იმ მგზავრებს არ უშვებენ ქვეყანაში, რომლებიც ვერ აკმაყოფილებენ საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს. სხვათა შორის დაახლოებით 1 თვის წინ, როცა მოამზადეთ გახშირებულ უარებზე ჩვენ მასალა, მაშინაც ასეთი ზოგადი განმარტება ჰქონდა გახარიას უწყებას და მიუხედავად ჩვენი მიმართვისა უფრო ვრცლად აეხსნათ, ახლა მაინც კონკრეტულად რა მიზეზით აბრუნებენ საზღვრიდან ირანის მოქალაქეებს, სამწუხაროდ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამაზე უარი გვითხრა. ამ ბოლო შემთხვევაზე კი ნედგაზეთს უთხრეს, რომ საპატრულო პოლიცია წინასწარ არ ყოფილა ინფორმირებული ირანის მოქალაქეების ბიზნესმენების კონფერენციაზე დასწრების შესახებ, როგორც თუმცა რეალურად რომ თქვით, თელარა, ეს რა შეცვლი და თუ საბუთები არ ქონდათ წესრიგში და ამიტომ არ შემოუშვეს კონფერენციაზე დასწრების მიზეზი, თუნდაც ბიზნეს კონფერენციაზე ალბათ ალიბი ვერ იქნებოდა. ლოგიკურია, ალბათ ეს იყო პასუხისთვის. იმედია, საქართველოს შესაბამისი ოფიციალური უწყებები და შესაბამისი მინისტრები გარკვეულ განმარტებებს გააკეთებენ და უფრო ვრცელს და არგუმენტირებულს. ჩვენ ბოლო პერიოდში რაც მოვახერხეთ იყო ის, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროში მინისტრს ვკითხეთ პირადად, რატომ გახშირდა ირანის მოქალაქეებისთვის საქართველოში შემოსვლაზე უარის ფაქტები. შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ დავით ზალკალიანის კომენტარი. გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია ჩვენს პარტნიორებთან, ასევე ქონდა შეხვედრა საგარეო საქმეთა სამინისტროს ჩემს მოადგილეს, ქონდა შეხვედრა საქართველოში ირანის ელჩთან. ყველა ეს საკითხი არის მუშა რეჟიმში, მიმდინარეობს ამ საკითხების განხილვა. ეკონომიკის მინისტრმა კი გითხრა, რომ უმჯობესი იყოს სხვა მინისტრებისთვის დაგვესვა ამ თემაზე კითხვები, თუმცა ვიტყოდი, რომ ეკონომიკის მინისტრის თემა არ არის, ასე ვერ ვიტყოდით, რა თქმა უნდა, რადგან რამდენიმე წუთში მაყურებელს შეგვიძლია ვანახოთ კონკრეტულ რიცხვებში როგორაა შემცირებული ირანიდან ტურისტების რიცხვი და ამ ფონზე როგორაა გაზრდილი ირანის მოქალაქეთა რაოდენობა, ვინც საქართველოში არ შემოუშვეს. როგორც კერძო სექტორი გვეუბნება, ჩვენ ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი არის სწორედ საზღვრიდან გახშირებული გაბრუნებები, რომელიც წლის მეორე ნახევრიდან განსაკუთრებით გაიზარდა. ბოლო რამდენიმე დღეა საქართველოს მხრიდან ირანელი მოქალაქეების დეპორტაციის გახშირებულ ფაქტებზე აქტიურად წერდა ირანული მედია. სპარსული გამოცემების მიხედვით ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა საკუთარი ქვეყნის მოქალაქეებს საქართველოსა და კავკასიის რეგიონში არასაჭირო მოგზაურობისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდა. გუშინაც სპარსული საინფორმაციო სააგენტო ირნა წერდა, რომ ირანის მოქალაქეების ირგვლივ განვითარებული სიტუაცია მით უფრო გასაკვირია, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ირანელი ტურისტები და ინვესტორები საქართველოს ეკონომიკისთვის მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენდნენ. კვლევები კი მხოლოდ იმას აჩვენებს, რომ მათ საქართველოსთვის გაცილებით ნაკლები პრობლემა შექმნეს, ვიდრე სხვა ქვეყნის მოქალაქეებმა. ველოდებით საქართველოს მთავრობის პასუხს აცხადებდა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის სპიკერი სპარსულ მედიასთან. დღის ბოლოს თელარა საქართველოს მთავრობაც, როგორც ჩანს, იძულებული გახდა ეპასუხა.
დიახ, უნდა აღინიშნოს, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა გუშინ გვიან ოფიციალური პრეს-რელიზი, რომლის თანახმად მხარეთა შორის შეხვედრა საქართველოსა და ირანს შორის უკანასკნელ პერიოდში წარმოშობილ პრობლემებს უკავშირდებოდა, რაც საქართველოს მესაზღვრეთა მიერ ქვეყნის საზღვრიდან გაბრუნებული ირანელების რაოდენობის მკვეთრ მატებაში მდგომარეობს. შეხვედრაზე გაიცვალა შესაბამისი ინფორმაცია და მონაცემები დაისახა განხილული საკითხების მიმართულებით თანამშრომლობის განვითარების შემდგომი გეგმები. აღინიშნა, რომ შეხვედრისას მიღებულმა ინფორმაციამ სიცხადე შეიტანა განსახილულ საკითხებში ორივე მხარემ გამოხატა მზადყოფნა აქტიურად შეუწყო ხელი საკონსულო სფეროებში შემდგომ კოორდინაციას. ჩვენთვის ბუნებრივია ჯერჯერობით უცნობია შეხვედრისას მიღებულმა რა ინფორმაციამ შეიტანა სიცხადე განსახილულ საკითხებში იმედია გავიგებთ და პრობლემას მოგვარდება თუ მხოლოდ რბილად რომ ვთქვათ ბიუროკრატიულ გაუგებრობებთან ჰქონდა საქმე და ბოლოს დაპირებული სტატისტიკა 2018 წლის 11 თვის მონაცემებით რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო აქვეყნებს საქართველოში შემოსვლაზე უარი ჯამში 2345 ირანელს ეთქვა როგორც ეკრანზე ჩანს განსაკუთრებით წლის მეორე ნახევრიდანაა გაზრდილი უარის ფაქტები თუ 11 თვის მონაცემებს შევადარებთ 2017 წელს სრულს ვნახავთ როგორი დიდია სხვაობა. გასულ წელს ირანის მხოლოდ 100 მოქალაქეს ეთქვა უარი საქართველოსში შემოსვლაზე და კიდევ ერთი სტატისტიკური მონაცემი ირანიდან ვიზიტორების, მაგრამ იქამდე მაყურებელს შევახსენოთ ისიც რომ 2013 წელს ოცნების მთავრობამ სავიზო რეჟიმის მოწესრიგების მიზნით ირანს უვიზო რეჟიმი ცალმხრივად გაუქმდა და მხოლოდ 2016 წელს აღუდგინა რა მოწესრიგდა არ ვიცით, მაგრამ ირანიდან ტურისტების ნაკადს ეს შეზღუდვა მაშინ ნამდვილად ძალიან დაეთყო. ისევ უვიზო რეჟიმის აღდგენის შემდეგ ირანიდან ვიზიტორების ნაკადი მკვეთრად გაიზარდა, დინამიკა ეკრანზეც ჩანს ახლა, მხოლოდ 2017 წელს 322,000-ზე მეტი ვიზიტორი შემოვიდა ირანიდან. რაც შეეხება 2018 წელს პირველი ნახევრის განმავლობაში ზრდა იყო, მაგრამ ივნისიდან დაიწყო კვლევა და მაგის შემდეგ ირანელი ვიზიტორების რიცხვი მცირდება. სექტემბერში თითქმის 42%-იანი კვლევა იყო, ოქტომბერში კი 4.5%-ით შემცირდა, რაც შეეხება ნოემბერს აღსანიშნავია, რომ ზრდა დაფიქსირდა 13%-იანი და ირანი იმ ქვეყნების ხუთეულშია, ექსეულში ჯამში, საიდანაც გასულ წელში ყველაზე მეტი ვიზიტორი ესტუმრა საქართველოს. თუმცა ჯამურად წელს 11 თვეში ირანიდან ვიზიტორთა რიცხვი კლებადია და ამ ფონზეც გაზრდილია დეპორტირებულთა რაოდენობა, ანუ ვერ ვიტყვით რომ გაზრდილი უარები, ასე ვთქვათ, ვიზიტორთა გაზრდილ ნაკადს უკავშირდება. ასე ელენე, მოკლედ დაველოდოთ, რას გაარკვევს ორი ქვეყნის ოფიციალური უწყება და როგორ მოგვარდება ეს პრობლემა, თუმცა საზღვარზე შემოშვება ერთადერთი პრობლემა არ არის ირანის მოქალაქეებისთვის. ჩემი ინფორმაციით, მომავალი კვირის დასაწყისში საქართველოში ირანის ელჩი აპირებს ქართული მედიის კითხვებს უპასუხოს, რაზეც მაყურებელს ასევე ჩავაყენებთ საქმის კურსში და მოვისმენთ ოფიციალური ირანის პოზიციებსაც. თელარა გელანდიასთან ერთად ვისაუბრეთ კონკრეტულ რიცხვებზე და იმ კონტექსტზეც, რაც ამ რიცხვებს გარს აკრავს. კონტექსტზე, როდესაც ვსაუბრობთ, ბუნებრივია, საერთოდ არ გვინდა ისეთი შთაბეჭდილება დარჩეს, რომ არ გვესმის კიდევ უფრო ფართო კონტექსტი, რომელიც სცილდება მხოლოდ ირანს საქართველოს ურთიერთობებს და მოიცავს ასევე საქართველოს ყველაზე მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებსაც. გახსოვთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ირანისთვის 2015 წელს ბირთვული შეთანხმების ფარგლებში მოხსნილი სანქციები ძალაში ხელახლა 5 ნოემბერს შევიდა. სანქციები გავრცელდა როგორც ნავთობის ექსპორტზე, ისე ირანის საბანკო სექტორზეც და შეზღუდვები პრაქტიკულად ეკონომიკურად ყველა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მიმართულებით დაწესდა. გამონაკლისი ამ სანქციების ფარგლებში შეეხო მხოლოდ 8 ქვეყანას, მათ შორის იტალიას, ინდოეთს, იაპონიას, სამხრეთ კორეას, თურქეთსა და ჩინეთს. ამ ქვეყნებს დაუფასდათ ის ნაბიჯები, რაც მათ დამოუკიდებლად გადადგეს ირანული ნავთობის იმპორტის შემცირების კუთხით და მის სრულად შესაწყვეტად მიეცა დამატებითი დრო, კერძოდ 2019 წლის მარტამდე. ამდენად ალბათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დათმულ ადამდე მხოლოდ ამ ქვეყნებზე არ ვრცელდება ტრამპის განცხადება, ვინც აწარმოებს ბიზნეს ირანთან, ვერ აწარმოებს ბიზნეს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. თუმცა ისევ ჩაშლილი კონფერენციის თემას რომ დაუბრუნდეთ, სტუმარი გველოდება უკვე სტუდიაში საქართველოში ირანელ ინვესტორთა კავშირის პრეზიდენტი მოჰამედ ხალეკია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით მოჰამედ და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში ინვესტორთა კავშირი, როგორც ვიცი, ახლად დაფუძნებული და ახლად შექმნილია. გითხარით მიზანი, რატომ შექმნით ეს კავშირი? ეს IP გავაკეთე, რომ აქ უფრო ერთად ერთმანეთ ხელი რო დავიჭიროთ და უფრო დიდი საქმეები გავაკეთოთ საქართველოში და ხალხისთვის დავასაქმოთ, ხალხი, ქართველები და
კიდე ეს რაც პრობლემები არის ირანელების აქვს პრობლემება ესენი რომ მოვაგაროთ ერთად. აი რამდენიმე ყველაზე გავრცელებული პრობლემა შეგიძლიათ რომ ყველაზე დიდი პრობლემა ახლა არის თუ კომპანიიდან გინდა რომ ბინადრობა აიღო თავისი კომპანია უნდა ანგარიში უნდა კონდეს და ანგარიშის ვერ ახსნიან სანამ ბინადრობა არ აქვს. ეს არის ყველაზე ჩაკეტილი წრესავით არის კი. და კიდე ეს რომ ვინც ინვესტორი არის და უნდა და ინვესტიცია გააკეთოს ამის გამო რომ შეიძლება არ გაუშვენ საზღვარიდან არ მოდიან ან ნაკლები მოდიან და ესაც არის კიდე ერთი პრობლემა. აი ეს კონფერენცია რატომ ჩაიშალა? რატო და ამიტომ რომ რამდენიმე სტუმარი ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრო რო უთხრა რომ თავი შეიკავეთ საქართველოს დასულაზე გადაიფიქრა და მითხრა რომ ჩვენ არ ვიცით მოვიდე არ მოვიდეთ ჩვენ უთხარი რომ პრობლემა არ იქნება წესით არ უნდა იყოს პრობლემა იმიტომ თქვენ ინვესტორები ხართ და ესე შემდეგ და მაგრამ ორი რო ჩამოვიდა საზღვარზე უთხრეს რომ თქვენ რატომ მოხვედით რისთვის მოხვედით არ ელოდებოდნენ რომ ეგრეთი რამე მოხდეს და უკან დაუბრუნეს და ჩვენს ამის გამო და კიდე ამიტომ რომ ირანი და საქართველო ახლა საზღვარზე ძალიან სერიოზული პრობლემები არის მაგალითად ოჯახი არის დედა უშვებენ და მამა არ უშვებენ და შვილს არ უშვებენ. აი ამ მოლაპარაკებების ფონზე რაც დაიძრა უკვე ხომ ფაქტია რომ საგარეო საქმეთა მინისტრებმა ისაუბრეს ერთმანეთში რა მოლოდინები არსებობს ამ ურთიერთობების მხარეს შენი აზრით და ჩატარდება თუ არა კონფერენცია. იანვარის ბოლომდე უნდა მოგვარდეს ეს პრობლემი რომ კიდე თუ იქნება კონფერენცია ცხადია ჩვენს გავაჩუქებთ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო მოჰამად ჰალეკი საქართველოში ირანელ ინვესტორთა კავშირის პრეზიდენტი. დიდი მადლობა მას. ახალ თემაზე უნდა გადავინაცვლოთ რა მოხდა სემეკის დღევანდელ სხდომაზე და რა გადაწყვეტილება მიიღო სემეკმა ვინ იხდის და ვინ არა GVP-ის მოთხოვნის შესაბამისად არასაყოფაცხოვრებო ტარიფის წყალზე ვინც ოჯახური ტიპის სასტუმროს აქირავებს თუ ვინც უბრალოდ ბინას აქირავებს და თუ ასეა როგორ იმიჯნება ერთმანეთისგან ოჯახური ტიპის სასტუმრო და ტურისტული მიზნისთვის Airbnb-ზე ან Booking.com-ზე დარეგისტრირებული ბინა. მოკლედ, კითხვა ძალიან ბევრია და თემა, რომელიც ქალების ნარატივმა რამდენიმე თვის წინ გაასაჯაროვა დღის წესრიგში დღის ბოლოს კიდევ ერთხელ მთელი სიმწვავით დადგა. ამაზე თუნდაც Facebook-ზე გამოხმაურებებზე დაკვირვებაც საკმარისია. ჩვენც ოპერატიულად ორივე მხარეს მოусმენთ გვიან საღამოს ანალიტიკაში ენერგოომბუდსმენს, რომელიც მოქალაქეების ხმა ამ შემთხვევაში და სემექს, რომელმაც დღევანდელი გადაწყვეტილება მიიღო. სალომე ვარდიაშვილს ენერგოომბუდსმენს მოусმენთ. პირველ სალომე გამარჯობა. მოგესალმებით ელენე საღამომშვიდობის. მოდი გავერკვეთ რა გადაწყვეტილება მიიღო დღეს კონკრეტულად სემეკმა და ამ გადაწყვეტილების მიუხედავად რატომ გონიათ პირადად თქვენ რომ საბოლოო ჯამში ტარიფის ცვლილება გავრცელდება ყველაზე ვინც ბინას Airbnb-ზე ან Booking.com-ზე მოკლედ ტურისტული მიზნებისთვის აქირავებს გისმენთ. როგორც გახსოვთ ჩვენ საუბრობდით რომ დავა ამ მიმართულებით სამი კომპონენტისგან შედგებოდა. პირველი გახლდათ ადმინისტრაციული სამართალდარღვევები, რომელიც ჯორჯიან უოთერ ენდ ფაუერმა გამოიყენა მოქალაქეების წინააღმდეგ, ანუ ისინი ცნო სამართალდამრღვევებად. ამის შემდეგ მოითხოვა მათგან ზიანის ანაზღაურების სახით საკმაოდ სოლიდური თანხები, შესაბამისად დავა ეხებოდა აგრეთვე თანხობრივ დარიცხვას და ბოლოს ტარიფის განსაზღვრას თუ რა ტარიფით უნდა მომხდარიყო მათთან ანგარიშსწორება. ვინაიდან ჯორჯიან უოთერ ენდ ფაუერი მოითხოვდა არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლის ტარიფით დარიცხვას, ხოლო მოქალაქეები არ ეთანხმებოდნენ ამას და მეც პირადად ვიზიარებდი და მთელი არგუმენტაცია მქონდა ამის საპირწონედ წარმოდგენილი. შესაბამისად, სემეკის საჯარო სხდომაზე გადაწყდა, რომ ჯორჯიან უოთერ ენდ ფაუერი საკუთარი ინიციატივით ამბობს უარს ზიანის ანაზღაურების მოთხოვნაზე. შესაბამისად, თანხობრივ ნაწილში ჩვენ დავა ამოგვეწურა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დადებითი მოვლენა გახლდათ, ხოლო დანარჩენ ორ ნაწილში სემეკმა მოქალაქეების მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. რაც იმას გულისხმობს, რომ მოქალაქე ყველა მათგანი, რომელიც
რომელსაც ეს საკითხი უკვე გასაჩივრებული ჰქონდა სამექში, ცნობილი იქნა ადმინისტრაციულ სამართალდამრღვევად, რაც გულისხმობს იმას, რომ ისინი მათ ფაქტობრივად დაუდასტურდათ წყლის აღურიცხავად მოხმარება, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ძალიან დიდი ხნის მოქმედი აბონენტი გახლდათ GVP-ში და ისინი ძალიან კარგი გადამხდელები არიან დღემდე. ოღონდ რასაკვირველია, აქ მრიცხველების თემა არ იყო და სულადობრივი თან დავაზუსტოთ, აქ ჩვენ ვსაუბრობთ ოჯახური ტიპის სასტუმროებზე. ეს არის ოჯახური ტიპის სასტუმროებში, სასტუმროების განმარტების ქვეშ რა იქნება, მე ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს არის სემეკის პრეროგატივა და სჯობია სემეკის წარმომადგენელმა განმარტოს, იმიტომ რომ მე ჯერ დასაბუთებული გადაწყვეტილება არ მიჭირავს ხელში და ამის ქვეშ რა იგულისხმება არ ვიცი. უბრალოდ დაზუსტებით ვიცი ისიც კომენტარებისგან, სემეკის წევრების კომენტარებისგან, რომ ეს გრძელვადიან გამქირავებლებზე არ ვრცელდება ეს წესი. ჩვენ შევხედავთ გამოხმაურებებს, ანუ აქცენტი მაინც ამაზე კეთდება, რომ ესე ვთქვათ Airbnb-ზე და Booking.com-ზე ხას უსვამ ამას, იმიტომ რომ ეს არის მომხმარებლების აქცენტიც თავადაც, რომ აქაც დაწესდება ეს განსხვავებული ტარიფი. ის ვინც Booking.com-ით Airbnb-ის მეშვეობით აქირავებს ბინას, ეს მე ვფიქრობ, რომ ჩაითვლება სწორედ აი ამ ტიპის გაქირავებაში. თქვენგან მინდა ძალიან მოკლედ შევაჯამოთ ის არგუმენტები, რაც ერთხელ უკვე თქვენ თქვით ჩვენს ეთერში, ანუ რა ეფექტი შეიძლება ჰქონდეს იმას, თუ კი არასაყოფაცხოვრებო ტარიფით დაიბეგრებიან მოქალაქეები. ეს ადამიანები არ არიან კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, არც მეწარმე სუბიექტები, არც ინდივიდუალური მეწარმეები, რომლებსაც კერძო სამართლის იურიდიულ პირებად განვიხილავთ და აქ უკვე აპრიორი შემოდის არასაყოფაცხოვრებო მომხმარებელი. შესაბამისად, ამ გზით თუ ვივლით, მაშინ გამოდის, რომ ყველა მათგანი გადაიხდის საკმაოდ გაძვირებულ თანხებს, რაც თვითონვე ამბობენ, რომ იქნება ამ საქმიანობის სრული ჩავარდნა და მათ ისინი უკვე ვეღარ შეძლებენ აი ამ თავიანთი საკუთრებით და უძრავი ქონებით იმ სარგებლის მიღებას, რასაც დღემდე იღებდნენ. მე დაველოდები მათ მოთხოვნებს, იმ შემთხვევაში თუ ისინი მოითხოვენ ამ გადაწყვეტილების გასაჩივრებას, ჩვენ სამართლებრივ ჭრილში უნდა გადავიტანოთ ყველა საკითხი აბსოლუტურად და მე რასაკვირველია ჩვენი სამსახური მათ გვერდში დაუშვებთ. მადლობა გიყურებთ და ესე ვთქვათ ყურადღების ცენტრში ხართ ამ კუთხით და ცხადია მოყვებით და გავაშუქებთ უკვე ყველა თქვენს შემდგომ ნაბით სალომე ვარდიაშვილის არგუმენტებს ვისმენდით ახლა გვიან საღამოს ანალიტიკაში. დროს ახლა სემეკის წარმომადგენელს უთმობთ, რომელიც ასევე შეძლებს ახსნას საკუთარი პოზიცია თემასთან დაკავშირებით. თამარ ბარსონიძე მეთოდოლოგიური დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე გვიერთდება გვიან საღამოს ანალიტიკაში. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან და პასუხობთ ამ ჩვენს კითხვებს. ქალბატონო თამარ, შეგვიძლია თუ არა დღეს აი ახლა ამ ეთერიდან ესე ვთქვათ მივმართოთ მოქალაქეებს და ცალსახად აღვთქვათ მათ, რომ მათ მიერ ბინის გაქირავება Airbnb-ზე ან Booking.com-ზე არ არის თემა, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ. ანუ მათ არ შეეხებათ ცალსახად ტარიფის ცვლილება. ძალიან დიდი მადლობა კითხვისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში კომისიის გადაწყვეტილების თანახმად არასაყოფაცხოვრებო ტარიფს გადაიხდის მხოლოდ ის მომხმარებელი, რომელიც მის ობიექტზე ელექტროენერგიას ბუნებრივ გასცემს სასმოწყალს, ამ შემთხვევაში განსახილველი იყო სასმელი წყალი, მოიხმარს არასაყოფაცხოვრებო მიზნებით. კერძოდ, ანუ არის რაღაც გარკვეული ნიშნები, რომლითაც შესაძლებელი ხდება მომხმარებლის იდენტიფიცირება როგორც არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლის. შემთხვევა, რომელიც თქვენ ბრძანეთ, კერძოდ, როდესაც ხდება ბინის გაქირავება, ამ შემთხვევაში მომხმარებელი არ სთავაზობს მის დამქირავებას, მისი ობიექტის დამქირავებას, რაიმე ტიპის მომსახურებას და ის რეალურად არ ეწევა კომერციულ საქმიანობას. ამ შემთხვევაში, როგორც წესი ხდება კომუნალური გადასახადების გაყოფაც, შესაბამისად, ამ შემთხვევაში ესეთ შემთხვევებზე ვერ გავრცელდება კომისიის გადაწყვეტილება. არამედ როგორც ვთქვით, მხოლოდ იქ გაქირავება, ტურისტებზე გაქირავება, აი ტურისტული მიზნით გაქირავება, იმიტომ რომ ეს იყო რეალურად, მათ შორის მსხვილი სასტუმროების მოთხოვნაც იყო, რომ რაიმე ფორმით ეს ბაზარი, ესე ვთქვათ, დარეგულირდეს. აი ამ კუთხით რა ხდება?
განიხილება თუ არა ეს ბიზნეს საქმეა. მოგახსენებთ ამ კითხვაზე პასუხსაც, თუმცა სანამ ესე პირდაპირ გაგცემდეთ პასუხს, ჯობია რომ უფრო მაყურებელმაც რომ კარგად დაინახოს განსხვავება სამართლებრივი შედეგები, რომ ვთქვათ, ორივე შემთხვევის. ანუ თუ ჩვენ დავუშვებთ ისეთ შემთხვევას, რომ პირი, რომელიც კომერციული მიზნებით მოიხმარს სასმელ წყალს, ამ შემთხვევაში და ის იყოს ჩაითვალოს საყოფაცხოვრებო მომხმარებლად, გამოვა, რომ ესეთი მომხმარებელი გადაიხდის ტარიფს სულადობით, მიუხედავად იმისა, რომ მის ობიექტზე სასმელ წყალს რეალურად მოიხმარს არა ერთი სული, როგორც არის რეგისტრირებული ის, არამედ რამდენიმე. თუმცა სასტუმროს შემთხვევაში, როდესაც ტიპი ადამიანი ქირაობს ნომერს, ის შესაძლოა იქ საყოფაცხოვრებო მიზნით მოიხმარდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში სასტუმროს მეპატრონე არის არასაყოფაცხოვრებო მომხმარებელი, რომელიც არასაყოფაცხოვრებო მიზნებით ეს მსჯელობა ეს ყველა მოქალაქეს დამერწმუნეთ და კითხვები აქ ცხადია არსებობს. უბრალოდ ზუსტად ეს არის, ანუ განმარტება, ვინ იქნება საყოფაცხოვრებო და ვინ იქნება არასაყოფაცხოვრებო. აი ამაზე მიდის მსჯელობა და ეს თუნდაც სემექს მკვეთრად გამიჯნული აქვს ამ შემთხვევაში. თუ ეს რაღაც სამომავლო, ესე ვთქვათ, მუშაობის ძალიან სწორი კითხვა არის, კი ძალიან სწორი კითხვა არის. გუშინდელ შემთხვევაში, ანუ სემეკმა მიიღო გუშინ რეალურად რამდენიმე საკითხი შეაფასა, ხო? ერთი იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომელიც ასევე გასაჩივრებული იყო მომხმარებლების მიერ, იყო კომპანიის მხრიდან სანქციის გამოყენება, რომელიც ძირითადი არგუმენტი იყო ის, რომ არასაყოფაცხოვრებო მიზნით ხდებოდა მოხმარება და ამის და მიუხედავად ეს მომხმარებლები არ იყვნენ დარეგისტრირებული ამ მიზნით, თუმცა კომპანია მაინც დარიცხული თანხა, რომელიც მან დაარიცხა როგორც არასაყოფაცხოვრებო ტარიფით, ჩამოაწერა მომხმარებელს საკუთარი კეთილი ნებით. ამის შემდეგ სემეკმა ასევე შეაფასა დღეს ეს მომხმარებლები რა ტარიფით უნდა იხდიდნენ მომხმარებლის სასმელი წყლის საფასურს და თქვა, რომ იმის გამო, რომ აქ ორგანიზებულად ხდება ეკონომიკური საქმიანობა, რაც არის მისასალმებელი და ძალიან კარგი, თუმცა დაუშვებელია, რომ ეს საქმე, ანუ ამ საქმიანობას კომერციული სუბიექტები ეწოდნენ სხვა მომხმარებლების ხარჯზე. ანუ თუ კი ისინი არ გადაიხდიან ამ გადაწყვეტილებამ გააჩინა, ესე ვთქვათ, მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ აი ეს არასაყოფაცხოვრებო, ესე ვთქვათ, ტერმინი კიდევ უფრო მეტად გაფართოვდება და ამან შეიძლება დაიტიოს, ესე ვთქვათ, Airbnb-ს და Booking.com-ის მომხმარებლებიც. აი ეს კითხვა ძალიან ცოტა დრო რჩება და კომისიამ დაინახა ამ საკითხში პასუხი ჩვენი საუბრიდან, ანუ მათთვის კონკრეტულად იცვლება თუ არა რამე ტარიფის თვალსაზრისით. ცალსახად შემიძლიათ გითხრათ, რომ იმ შემთხვევისთვის, როდესაც ადამიანი ფიზიკური პირი აქირავებს ბინას სხვა ფიზიკურ პირზე, რომელიც ასევე მოიხმარს სასმელ წყალს საყოფაცხოვრებო მიზნებით, მისთვის აბსოლუტურად არაფერი არ იცვლება ამ გადაწყვეტილებით. და Airbnb-ზე იქნება Booking.com-ზე უბრალოდ გააქირავებს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ის ცალსახად ასევე მხოლოდ Booking.com-ზე განცხადების განთავსების საკითხი არანაირად არ ნიშნავს იმას და არც პროექტში, რომელიც საც გავეცანი და ის გადაწყვეტილებას, რომელიც განთავსდება, რომელსაც მიიღებს სემეკი, იქ ესეთი რამე, რომ მხოლოდ ის ფაქტი, რომ მომხმარებელმა განცხადება განათავსა Booking.com-ზე ან ნებისმიერ ვებგვერდზე, ეს ცალსახად დანამდვილებით არ წარმოშობს იმის საფუძველს, რომ კომპანიამ არასაყოფაცხოვრებო ტარიფი გამოიყენოს. სწორედ იმის გამო, რომ სემეკმა და ერთსაც დავამატებ თქვენი ნებართვი, თუ შეიძლება, სემეკი უფრო შორსაც წავიდა აქ და გადაწყვიტა, რომ საოჯახო ტიპის სასტუმროები, ანუ არ ვსაუბრობთ აქ ბინებზე, არამედ საოჯახო ტიპის სასტუმროები, როდესაც თვითონ მომხმარებლებიც განაცხადოს, როდესაც ათავსებენ, თავადვე უთითებენ, რომ ეს არის სასტუმრო და აქ საუბარი არ არის, რომ რამე საყოფაცხოვრებო მოხმარებას ექნება ადგილი, ან თუ ექნება რაღაც ფარჩი, მას მომხმარებელს შეუძლია, რომ ეს ფარტი გამიჯნოს და ეს განმარტებაც გააკეთა სემეკმა და კომპანიამ გამოხატა მზადყოფნა, რომ უფასოდ დაუყენოს მრიცხველი, რაც სოციალური პასუხისმგებლობის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ძალიან მისასალმებელი ნაბიჯი არის. თუმცა სემეკი ასევე აპირებს, რომ ამ საოჯახო ტიპის სასტუმროებისთვის შეიმუშაოს ისეთი მოდელი, რომელიც მისაღები იქნება ყველასთვის, ან წყალმომარაგების ლიცენზიათებსაც და დაველოდოთ ამ მოდელს და ასევე წარმოების ფარგლებში იქნება პროექტის საჯაროდ განთავსება და ასე შემდეგ. გადაწყვეტილებას უნდათ თუ არა, რომ სემეკის ეს გადაწყვეტილება წაიღონ სასამართლოში. ძალიან დიდი მადლობა თამა, რომ იყავით ჩვენთან და პასუხობდით ჩვენს კითხვებს. მადლობა ორივე სტუმარს გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. არგუმენტები მოვისმინეთ, აქ ვართ და ყურადღებით ვაკვირდებით მოვლენების განვითარებას. ცხადია თქვენთვის. მე აქ დაგემშვიდობ
მოგზაურობებით წარმატებას გისურვებთ და ეს სურვილი რომ გაგიგვივოთ, დაგიტოვებთ ჩვენ სიუჟეტს, რომელიც გაჩვენებთ, რომ თავარია მონდომება ბიზნეს მიზნების განხორციელების პროცესში კი ნამდვილი მხარდამჭერი ყოველთვის მოიძებნება მომავალ პარასკევამდე. თამუნა კვარაცხელია ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციაში. უფრო კონკრეტულად კი მის საბჭოში 2010 წელს მოხდა. ჯერ კიდევ მაშინ, როცა აღნიშნული გაერთიანება ქართველ მასკელთა კავშირის სახელს ატარებდა. ამ დროს ასოციაციაში მხოლოდ ედმუნდ მასკის სამაგისტრო გაცვლითი პროგრამის ქართველი მონაწილეები იყრიდნენ თავს. ხოლო უკვე 2014 წელს ამერიკის საელჩოს ინიციატივით ამ ასოციაციის გაფართოება და განვითარება გადაწყდა. გვინდოდა რომ ახალი სისხლი შემოგვიყვანა, მაგრამ ასევე გვინდოდა რომ დავრწმუნებულიყავით, რომ ორგანიზაცია არასდროს გადაუხვევდა დასახულ მიზანს. არ გვინდოდა რომ ეს ყოფილიყო პოლიტიკური ორგანიზაცია, არ გვინდოდა რომ რაღაც ისეთ თემებზე გადასულიყო, რაც დისკომფორტს მიაყენებდა მის რომელიმე წევრს. ამიტომ ჩვენ საბჭოს ერთ-ერთმა წევრმა ძალიან ჭკვერმა იუსტვა ბატონმა ლაშა გოგიბერძე მოიფიქრა ესეთი ორდონიანი საბჭოს სისტემა, სადაც არის განმახორციელებელი აღმასრულებელი საბჭო და არის მრჩეველთა საბჭო. თავიდანვე ასოციაციის მისიას გამოცდილების, ადვოკატირებისა და პროგრესზე დაფუძნებული ინიციატივების გაზიარებით აქტიური სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება და შენარჩუნება წარმოადგენდა. მიზნად კი გაერთიანებამ დასავლურ განათლებაზე დაფუძნებული პროფესიონალური ქსელის შექმნა დაისახა. ძირითადი მიზნები არის მაინც საგანმანათლებლო მიზნები, ნეტვორკინგი, როგორც ვეძახით, ახლა ნეტვორკინგი, ანუ ადამიანთან ურთიერთობა, ურთიერთგაძლიერება, რაღაც კარიერული დახმარება ერთმანეთისთვის და ასე ვთქვათ, ვადევნებთ თვალყურს, რომ ეს ყველაფერი დარჩეს იქ როგორც არის. მაგრამ 21 საუკუნეში ეს არის აბსოლუტურად ნეტვორკინგის ხანა, რა ეს არ არის ის რა იცი, არამედ იმას აღნიშნულობა ვის იცნობ. ამისთვის ეს ასოციაცია არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება, იმიტომ რომ აქ არიან გაერთიანებული ძალიან კარგი პროფესიონალები სხვადასხვა საქმის, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა ხედვის. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაციის კიდევ ერთი წევრი დავით დარსაველიძე გვიყვება, რომ ასოციაციამ მის კარიერულ განვითარებაში დიდი როლი ითამაშა. თავად მასკის პროგრამის ბენეფიციარია, განათლება კი მაგისტრის ხარისხის მოსაპოვებლად საჯარო ადმინისტრირების კუთხით ჩრდილოეთ ტეხასის უნივერსიტეტში მიიღო. თვითონ კურსდამთავრებულებთან ურთიერთობა ძალზედ საინტერესოა, უკვე როგორც კი 2011 წლიდან მათთან ერთად არაერთ აქტივობაში ვართ ჩართული და საინტერესო საქმეებს ვაკეთებთ, სხვადასხვა ღონისძიებებს. თიც არა მარტო მართალი ხართ, არა მარტო ვაბრუნებთ, ჩვენ თვითონაც რა თქმა უნდა სარგებელს ვიღებთ და ეს სარგებელი პირველ რიგში გამოიხატება იმ ურთიერთობებით, საქმიანი ურთიერთობებით, რასაც შემდგომ სარგებელი მოაქვს ჩემთვისაც და ისევე სხვა წევრებისთვისაც, ვინც ჩართულია ამ საქმიანობაში. ასოციაციის ორგანიზებითა და ეგიდით საქართველოში სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება. მათ შორის როგორც მოქმედი წევრებიც აღიარებენ გამორჩეულია დასაქმების ფორუმი, რომელიც ასოციაციის წევრების და საქართველოს ბაზარზე მოქმედი ადგილობრივი თუ საერთაშორისო კომპანიების წარმომადგენლების შეხვედრას უზრუნველყოფს მათი სამომავლო პროფესიული თანამშრომლობის ხელშეწყობის მიზნით. გარდა ამისა, ასოციაცია ხშირად ატარებს საერთაშორისო კონფერენციებს სხვადასხვა თემატიკაზე და არის არაერთი საქველმოქმედო ღონისძიების ინიციატორი. ასოციაციის როლი არის ის, რომ კულტურული ფასეულობები, რაც არის ამერიკაში, ის კარგად დავანახოთ ადგილობრივებს. და მათ კარგად შეიმეცნონ, რომ ბევრი საინტერესო რამ შეიძლება ვისწავლოთ ამერიკის შეერთებული შტატებისგან. ამჟამად ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის გაცვლითი პროგრამების საქართველოს მონაწილეთა ასოციაცია 17 გაცვლითი პროგრამის 700-მდე მონაწილეს აერთიანებს.